მეგესალმებით ჩემო უთგულო მაყურებლებო, მე დღეს მეგესალმებით ჩემო უთგულო მაყურებლებო, მე დღეს წარმოგიდგენთ PUBG-ს ზაზუკასთან ერთად. ორი წუთი მე გავალ და გავა ზაზუკა და მეგობრებო, შემოგვიერთდება ცოტა ხანში. მეგობრებო, მანამდე აქ შევიდე მე, რაღაცეები მაქვს ბიჭობო და მეგობრებო, მე იმას რომ მოკლავს ხო კაბს რო ეს ეს პაკეტი მე მიმაქვს, მაგრამ ამას მე ზუქა. მოდი მეგობრებო, ვანიც გასულია, ბუბუც გავიდა, ის კოსტუმაზე ჯეო წუგოც გავიდა და ეჩო. ვიდერი მომეცვა. ვიდერი მე მაქვს. მისია მაქვს მგონი მეგობრებო. ცოტა ხანში მეგობრებო, რაღაცა უნდა ვიყიდო. ცოტა ხანში შეიძლება მე კაგი მეგობრებო, ზაზუკოც შემოგვიერთდება, კარები ჩაკეტე, რას უნდა? მეგობრებო, ზაზუკაც შემოგვიერთდება. აქ ის კი არაა, ბიჭო. აჰა. მეგობრებო, what the fuck, სად არის ეს? ეუ. აი მეც შემოვდივარ, ეხლა მალე შემოვალ. ხო, მეგობრებო, შემოვა ზაზუკაც. ცოტა ხანში. მოკლედ ჩვენ ლივიკე? ლივიკში შევდივართ ჩვენ. გადმოწერე. არ მინდა ლივიკი, არ მინდა. ლივიკი გადმოწერე. არ მინდა გადმოწერ მეგობრებო. ბავშვებო, აი ეხლა მე შემოვედი. რომელია? დარედე. რედი? რომელია? დევრედე. მე ზევრედე. სად შევდივართ? წავედით. სად შევდივართ? ჰა? სხვა. არა. აი ამ მაპში. მათი ჩუმად. მეგობრებო, შევდივართ. აბარა. შევდივართ და აი, ჩემი ძმაა. ზაზა, გამოგეგზავნი ის იმას და აი იმას ქენი რა. პირველს ეგ არის პირველი მე. ოხ, მაგა უთიშე რა. მეგობრებო. აჰა, მაგა ბიჭო, მაგა. შენ ჩემთან ერთად არ ხარ. ჩემთან ერთად ვარ პირველი ვინაა? შენ მომყვები მე, რაღა გინდა? ახალი რაღაც დაიწერე? ხო, J X გეგა. გეგა 1 2 3, გეგა 1 2 E ხო არ მეწერებოდა აღა ბანძობა სახელი. J X გეგა. კაი სახელია. J X. ჩემი სახელიც კაია. გუგუ 1 4 2. ჩემი ძმა ეს მინდა, აი ეს მინდა, არა. ის მინდა, არა, არა. ფუი შენი. არა. სკინი არ გაქვს და ვერ დაიყენებ. გადავხდე? მაიცა ჯერ. იარა? იარა, მე რა ვიცი, იარა. აუ. ა ყარა. ყარა ვინ? ყარა. ყარა ვინ? ყარა არა, ჩემი ფეხები კიდე. მართლა ვიხარ, გადავეშვით, გადავეშვით. აი ბიჭო. რა არის ეს ბიჭო რა, რა ხდება? კაი თე ბიჭო. აი. მეგობრებო. შევეშვით. აუ, კაი ადგილია ეს მეგობრ. ოპა, ვიღაცა. აქ მაგრა ავილუთებით. მაგრამ ვიღაცები ეშვებიან და ან დავობრიდავთ, ან იქითკენ გავალ რა არის რომ. აი ამ კრიშაზე დავჯდეთ და ჩავიდეთ. ამ კრიშაზე ვიდეთ? ხო, ამ კრიშაზე. აი ბიჭო, ავცდი მე კრიშას. ვადა. აუ ბიჭო. აუ ეს მაგარი დიდი სახლებია ჩი. კაი მეგობრებო. მეგობრებო. ფანჯარაში შევჯექი. ვცდილობ რომ შუპაკა დავიმატო. მე-4-ია იქ ხო. ვცდილობ მეგობრებო რომ შუპაკა დავიმატო და მერე ეგრევე შუპაკასთან ერთად ვითამაშო. ცოტა იუზრგელი. და თქვენ თუ იცით რა აწერია, დაგვიწერეთ კომენტარებში რა. დაგვიწერეთ კომენტარებში და არ ვიცი მეგობრებო, შუპაკა 2 ჩავწერე ქართველი ეწერა და რაღაცა სკინი მეგობრებო, კაი, გავიდეთ ახლა და დავბრიდოთ ვიღაცეები ისვრიან. ვიღაცეები ისვრიან და დაერხევათ ჩვენგან. გან მეგობრებო. მაგრამ ეხლა მე ერთი კაი იარაღი უნდა ავიღო. მოდი აქ შენი ფლაიერი იყო, არა ბოტი იქნებოდა. მე ვარ უბედო. არაფერი მეც უბედო ვარ. M4 ყავს. M4 აქვს. M4 შენ კაი იარაღი გგონია. M4-ია კაი იარაღი თუ არა. 6x არა მაქვს ბიჭო, 6x მინდა. აი იქ იქნება 6x. ჩემი კაი. 3x. მეგობრებო, გვეხვეწეთ და გვიწერეთ კომენტარებში რა ქვია 3x და 4x მაქვს. აქ ვარ. 3x. ვა, შენი ვიღაცამ დამაყარა იმენა. დამაყარეს. ვიღაცამ მესროლა და მოდი ეგ ვიღაცაც მივუბრიდოთ, მოდი. მე ძალიან დებილობა იარაღები მაქვს. მეგობრებო, წამოწავიდეთ. წამომავკლათ ესენი ეს ბოტები, ბოტი ბავშვები ესენი. რა თქმა უნდა, ყველანი ბოტები არიან, მაგრამ არა, ბოტებს არ ვეთამაშებით, მეგობრებო, მაინც ეცოდეთ. ბოტებს არ ვეთამაშებით. და იმედია არ ვიღაცა იმენა ეგრევე დამაყარეს. გეგა, მე რომ მოვკვდები, შენ გიყურებ და ის რა ქვია, შენ თუ მოკვდი, მე მიყურე, კაი? ო, იქით არის ვიღაცა. მოდი აქ შენი. მეგობრებო, ეს მოვკალით. ო, ვიღაცამ კიდე დამაყარა. კაი, სად არის ეს ვიღაცა? მეგობრებო და ისიც დაგვიწერეთ კომენტარებში სან ანდრიასი ონლაინი როგორ ვითამაშოთ. ხო, სამპო თუ პამპო თუ სამპია თუ რაღაცა ქვია მეგობრებო, არ ვიცით. აუ, ეგ მართლა მეგობრებო, რომ გადავიღებთ მერე მაგას. სან ანდრიასაც გადავიღებთ, რა თქმა უნდა, თუ უეჭველი გადავიღებთ. კომენტარებში დაგვიწერეთ თუ არა, მერე ვერ გადავიღებთ მეგობრებო, გირჩევნიათ დამიწეროთ თუ არა, აი მეგობრებო, სან ანდრიას აი უყურეთ, ჩემ ვიდეოები გადადი გეგა გოხაძე არის, ის რა ქვია, გეგა გოხაძე აწერია ჩემ არხს და გადადით რა, რა იქნება მეგობრებო, გადადით და უყურეთ და დამილაიქეთ რა არის. სამი საბსქრაიბიც კი არა მყავს მეგობრებო, კარგით რა. როგორ შეიძლება მეგობრებო, კარგი რა. აი, ოპა, ვიღაცა მომაყარა ეგრევე, სად არის ეს? მოდი აქ შენი. მოდი. ბიჭო, მეც მომაყარა ვიღაცამ იმენა. ხო არ მოკლეს? არა ბიჭო. მე იმენა 4 კილი მაქვს უკვე. მე 4 კილი. ბავშვისო სკაი გვაქვს ეს ჭიქა მიდატოვა. ბავშვისო სკაი. რა არის ბიჭო, რა ამბებში ხარ შენ? რა ჩუ? 3x, 4x. კარგად. მეგობრებო, არა უშავს, არაფერი. ის იყო აი კომენტარებში ახლა ასეთი სმაილები არ დავინახო თუ არა მერე. არა მეგობრებო, არაფერია. დედაჩემი შემოვიდა და პატარა ხო პატარა დათუნას და მალე და არის აქ და მალე გაგაცნობთ დათუნასაც. დათუნა მეგობრებო, იცით უკვე 6x მაქვს. მგონი იცით რა თქმა უნდა. აუ ერთი 2x. ვიდეო მაქვს გადაღებული. გადაღებული გაქვს? მგონი Brawl Stars-ზეა. ხო. კი მეგობრებო, Brawl Stars-ზე აქვს დათუნა დავითასაც გადაღებული. ხო, სხვაო და დაწერეთ კომენტარებში მერე გინდათ გადავიღო Brawl Stars-ზე გადავიღო თუ რაზეც გინდათ დაწერეთ. დაწერეთ რა, აი ჩვენ არ გვეზარება მე და ზაზას. აი ეგეთები ვართ რა. თან კაი ტელეფონები გვაქვს და შეგიძლია გადმოვწეროთ. არა, გვიყვარს თამაშები გვიყვარს, მეგობრებო, როგორც მეგობრებო, ხვალ კიდე გადავიღებ. ან ხვალ კიდე გადავიღებთ PUBG-ს. ან ხვალ PUBG-ს ან გადავიღებ, ან PUBG-ს გადავიღებ მეგობრებო ხვალე, ან რა ვიცი, Brawl Stars. შეიძლება თუ გინდათ მალე Roblox-საც გადავიღებთ, ოღონდ ჯერ კომენტარი დაწერეთ რა, რაც გინდათ. მეც ვითამაშებ. მეგობრებო, დღესაც თუ გინდათ ეხლავე გადავიღებთ მეგობრებო, ამ ვიდეოს მერე თუ გინდათ უეჭველი გადავიღებ Roblox-ს მეგობრებო. მალე გეგა სახელსაც შეიცვლის, სხვა რაღაცაზე უნდა დაიწეროს, მგონი ხო გეგა? რაზე? იმაზე, YouTube-ზე. YouTube-ზე არა, გეგა გოხაძე მაწერია არხზე და აი ამ მქონდეს. გეგა გოხაძე? ხო აბა რა დამეწერა? აუ, სამიანს უკვე იმენა მანქანა ყავს. მანქანა მეც ვიპოვე, მაგრამ ძალიან დებილო. ანუ რომელი მანქანაა? ჰა? რომელი მანქანაა? სამბორდიანი მოტო. იყოს ერთი, მოდი რა, რაღაცნაირად ვიაროთ. და მერე მანქანა ვნახოთ რა. მოდი მომიყვანე რა. გადმოვხტები ერთი ავიღო ეგ დებილობა. აი მოკლედ ვერ ვიტან მაგ მანქანას. მე მეგობრებო, რაღაცნაირია მოტო. აი ეგ სამბორბლიანი მოტო არ მიყვარს არც მე, არც ზაზუკას. ოთხიანი დავარდა. ოთხიანი იმენა მეგობრებო გაიფიზ. და ხო რა, ეგრე რა. მოკოდ რასაც ქვია აღარ არსებობს. დააგდეს. ჩვენ ქვეყნიდან თქვენ ქვეყნიდან წავედიო იმენა. სამიანიც მოკვდა დააგდეს. 3x, 4x და ბიჭო, იმენა 2x. დააგდე რა პროები არიან მაგრამ ისინი იქნები სამიანი და ოთხიანი იქნებოდნენ ნუბები. 2x რა ბანძობა ისაა ბიჭო. რა 2x ბიჭო? 2x. რა, ეგრე მიზანი. აა ხო. ეგრე ანუ რა თოფი გაქვს ე? M4 და რაღაცა. M4 რაღაც პატარა რაღაცა თოფიო თუ რაღაც. აა ის რა ქვია? რაღაც რაღაც ცეცხლსამფრქვევი იარაღი იყო. ბიჭო, სადა ყავს ეგ მანქანა ბიჭო, შენ რატო გეგასთან. არ ვიცი ბიჭო. ვიღაცამ აიღო და დაგაზა. და ეხლა მაგას დავუსვამ შუბლს იმე. სნაიპერიც არა მაქვს ჩემ. ზონაში ხარ. სნაიპერი ეს რა არის ბიჭო, ეს რა იარაღია ესე? ბიჭო, ნახე. ე 8x გაქვს. რა x არა ისე აქ ვიდე. აუ მაქვს სნაიპერი. აუ მათხოვებ მაგას? რას? მომცემ მაგას? ხო, მომცემ და. მოდი მომეცი რა ეგ. შენ რას დამიცემ? M4-ს მოგცემ, გემწყობს? კაი. მოდი დამიგდე ეგ. და დამიგდე ჯერ. კაი მაშინ. დამიგდე, ავიღებ და. აჰა. მოიცადე? ეგ სნაიპერი. ტყუილების მიიცი. თოფი დამიგდე, სნაიპერ თოფი თუ არა? აჰა, არა, ტყუილები მაქვს, აჰა, ხო. აიღე. ტყუილები თვითონ მოყვა, აღარ მინდა. მოიცადე ერთი, ჩანთიდან რაღაცეები შენ გაიხარე ბიჭო. ჩანთიდან რაღაცეები მაქვს გადასაგდები და. გადაყარე რაც გინდა. და ამას 6 2x-იც არ მინდა, 3x-იც არ მინდა, 4x-იც არ მინდა. რა მოგადგება? ვაფშე არ მინდა აი ნახე ბიჭო, ის რა ქვია რა არის ეს ბიჭო? აი. ისე ცოტა ბანძი ის აქვს. აუ მაგას. აბა, კალაშნიკოვზე ნახე. <laughs> აკაემია ეგ ბიჭო. კალაშნიკოვია. აკაემია. კალაშნიკოვი. აკაემია. აუ, თქვენ მასწავლეთ რა. გასწავლი. PUBG-ს თამაშობ ერთი წელია. იმდენი შენ რა გითხარი? ე რა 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 ეს? ო მე შემიძლია, მაგრამ არ მინდა, ჰა. არ გაქვს. არ გაქვს. ესეთი გაქვს ესენი. დავიყენებ რა. ვერ დაიყენებ. დავიყენებ. ჩვეულებრივად შევალ ამაში და დავიყენებ, მაგრამ გეგა ეგ სეთინგებიდან უნდა დაიყენო, შენ დებილო. წამოდი ეხა. მაიცა სიცოცხლეს ვიმატებ. ცოტა მაქვს. მაშინ მეც ავიმატებ. წავედი. მე სავსე მაქვს რა უნდა ავიმატო. წავიდეთ ბიჭო, მანქანა მოვძებნოთ დავიღალე. რამდენი კილი გაქვს? ხუთი. შენ? ხუთი საიდან ბიჭო ნოლი მაქვს. წეღან შვიდი კაცი მოვკალი ლამის. რა ხო შვიდი კაცი, ხუთი კაცი. ხუთი კაცი იყვნენ ბიჭო ზედ იზედ მივაყარე. ოე გაჩეორი. ზედ იზედ კი. ზედ იზედ რა? ორი წუთი გაჩერდი. მანქანა როგორც გაჩერდი ბიჭო, ვერტფენს ვუყურებ. მგონი ე ის ჩამოვარდა იქით. სად არის მან? აბა არ ვიცი ბიჭო. აბა ვერტფენი, ოი. გავიდა იქით ბიჭო და ჩემი ძმა. ნაპირი უნდა გადავცუროთ და იმას რა ნაპირი უნდა გადავცუროთ? გამანებეთ თავი ბიჭო მაგათ. ო რა ერთი იმას. ჩამოვაგდო, ჩამოგდებულია, წითელი ბოლია მოსდიოდა. გეგა, გეგა, აქეთ. გეგა. გუშინ იმას უყურე? იქით ჩამოგდებულია რას? წითელი ბოლია. როდის დაიძინე? ჰა? როდის დაიძინე? 9-ზე. გუშინ 2 საათზე. მე? ღამის 2 საათზე დავიძინე მე. მე სამის ნახევარზე, იცი რატო იესოს ვუყურებდი? მე არავის არ ვუყურებდი. ბიჭო, ეს რა თქვა? აჰა, მანქანა ძლივს არ გავანახე. მოდი დავგზე. ეგ აი არ შეინახე და უფრო სწრაფად წახვალ. ვიცი. არ მინდა რა მე კაცი რაც დაგვადგეს. ბიჭო, ე კაცი, კაცი მოყვა. სად? რა გინდა? რა გინდა ძმა? რა გინდა, რა გინდა? აი რა გინდა? ტვინი წაიღო ამ კაცმა რა. 6 კილი ყავს. გეგას და გერხა გეგა. არ დამახეულა. ზონა მოვიდა. გეგა მალე ჩაჯე. მაიცა ბიჭო. გეგა მალე მოკალი და ააცალე რაღაცები. ზონა მოვიდა. მომე რა იმას ქნა დავჯდე იმაში. მომე რა რგოლზე დავჯდე. აჰა. წავიდა. First person-ით მივდივართ. First person-ით ჩართე. მე ჩართული მაქვს, თან დიდი ხანია რა, უკვე რაც ჩართული მაქვს. წავიდა. ვა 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 მე გავთიშ. ო გეგა, კაი რა, სად მიდიხარ? მაგეთ არის ზონა. და რა ზონისკენ მიდიხარ? არა. თეთრ ზონაში. აქეთ მაინც წადი აქ კაცს რა უნდა? გზაზე მაინც შენ რა დებილი ხარ რა, ეგ ხო უნდა შევიდე? ბიჭო, მე გზაზე ჩადი, კაცი მაინც იქნება მოკლე. კაცი არა, კაცური კაცი კიდე. კაცური კაცი. აუ რა შენ თუ გინდა ტრასაზე ჩადი, მე წავედი რა. მერე ზონა მოვა შენთან და შენ მოკლავს რაც ჩემ. მოდის. წავედი რა. მე რაც გითხარი, გითხარი ჩემი სათქმელი, მე გითხარი რომ წამომყევი მეთქი და თუ არ გინდა რა ვქნა. ე გაჩუმდი რა. მე ჩემი გზით მივდივარ რა. წადი. გზაზე მანდ მანქანა შეხვდება, გეგამ დატოვა. დატოვა არა იყო. დავტოვე. და რა, ფეხით მიდის? არა. სხვა მანქანა ავიღე. არ მინდა მე. არ გინდა რა ვქნა. იქითკენ არ რაღაცები იქნებიან. აუ რა, ეს უნდა გავიკეთო, ტვინს მიღებენ. მინდა და ვიკეთებ რა შენი საქმეა. რას იკეთებ? აი ამას. სულ რომ იმატებს სიცოცხლეს. ხო, მერე რა? არ მქონდეს სიცოცხლე მომატებული? არ მაინტერესებს. შენ გაჩუმდი რა მანდ. გეგა. ჰა. რატო ხარ გაბრაზებული? რატო ვარ? ხო, რატო ხარ? თან მithმეტეს ვიდეოს. იცი რატო ვარ? და ცოტა ხანი ზიანად მაინც იყავი. ახლა გეგა მიდის ზონაში. არ მივდივარ ზონაში. აი იმ დებილს ველოდები სად არის? მე ხის ფენას ელოდები. მე ხისთან ვდგავარ. სად ჯანდაბაშია ეს ვერტფენი ბიჭო? გადმოდი და უფრო კარგად აიხედე. ჩაი დავანახეთ ეს ვერტფენი სადაა ბიჭო? სად წავიდა ბიჭო? სად არის ბიჭო? აუ დამნაკეს. მანქანით გამიგონეს. მოვკვდი მემარჯვენე. აუ საიდან უნდა დავასვა ჩემი კაი? აქედან ვერ დაასვა. გითხარი. აა მთის იქით არის ბიჭო. რას დავასვავ ჩემი კაი? იყურებ გეგა მანქანაში ჩადექი და წადი. გირჩევ არ მოხვიდე. ორნი არიან. მერე რა. ბოტებს რა ვერ უნდა გავკლავდე? ბოტები არ არის. უკნიდან მომადგნენ, მანქანით დამატყეს. ამ დროს მე დავიბენი და ის რა ქვია, მერე ის ერთი გადმოხვდა და დამაყარა ტყვები. მერე ეგ ბოტი არა? აი ეგ ეგ ზოგი პლეიერია. მაგრამ ეგ რანაირი ბოტია ბიჭო. რანაირი ბოტია ბიჭო. ბოტები დგანან პროსტა და ქილებს გამატებენ. მე რა ვიცი. რანაირი ბოტია ეგ. ჩვენთვის დგანან და ზოგისთვის კიდე არა. ზოგიერთისთვის. ხო. დგას უბრალოდ და იმ დღეს ბიჭო ის რა ქვია, კედელთან იყო აყუდებული. კედელთან იყო აყუდებული რა, სამიანი ვიღაცა იყო ბიჭო. ბიჭო, არ მოვკალი მე არ ვკლავდი ბოტებს. აუ, არ კლავდი თუ ექვსი ქილი რატო? აუ, იმ დღეს ვერაფერ შემხვდა. ათი კაცი დარჩა. დამასვლა? მთიდან დამასვლა სადღაც ბალახვანში. დღეს მეც ბიჭო მე და ნუგის იმენა. მთიდან კი არა, რაღაცა ის რო არის მწვერვალი, ხო იცი? ხო. აი მაგედან დაგვასვა. ბენზინი გინდა გეგა. მად მაგ. გავაჩეროთ, ჩავასხათ, ვაი. ზაზა, ერთხელ მანქანით მივდიოდი და აი ჯირზმა 8x ქონდათ რა. აი ეს სნაიპერით და ეგრე დამახალეს ეგ. მანქანაში ვა, ვა, გავაფრინე. ვა, ზონა? წითელი ზონა. ბიჭო, უკან რატო წამოხვედი? წითელი ზონაა ძმა. და აჰა, სამბორბლიანი მოტო. შენი. მედი არ მომასწრებენ ახლა ამასაც. და ზონის იქით არის მე მგონი. არა რა ზონის იქით ბიჭო. ჯ X გეგა. აუ რა მინდა მათ ბიჭო. ვა რა დააზანო ზა. ბიჭო, რატო იმას შვები? ჩემ ამდენი იწვალა, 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 მოვიდა იმასთან და უკან წამოვიდა. ბიჭო, აბა იქით ზონის იქით იყო და რა მექნა, მოვკვდებოდი. მეც გილოცავთ ახალ წელს. რაღაც რაღაც და ის რა ქვია, შეიძლება ხვალ გადავიღოთ Roblox-ზე ან დღესვე. არ ვიცი. აი ბიჭო, თქვენი აუ თქვენ ბოტები. დაახალეს. აჰა, გადიშე ბოტოში. ესენი შემხვდნენ, ესენი შემხვდნენ. გეგა და გეხა, გეგა და გეხა. აჰა, ხო გითხარი ბიჭო. სნაიპერიც ნახე რა რეები ქონდათ. სნაიპერი ჩანსი არ იყო რომ იმას მექნა. სნაიპერი ბიჭო ძალიან აუ ისა. კიდე კაი არ დამაკლო. ოუ ალმასზე გადავალ ცოტა ხანში. მაინც მე გავიმარჯვე ამ მათ შორის, ჩვენ შორის. როგორ აბა? ეგ გეგას ექვსი? ხო. მაინც მე გავიმარჯვე ჩვენ შორში, ანუ ჩვენ კაცებში. ბიჭო, ერთი ვინ? ვა, ივანე? აა ეს თამაშია ბიჭო. ვანოე. ბიჭო, ბიჭო, არენა მინდა რომ გადმოვწერო, არენას ვიწერთ რა. აუ, არენაში ბიჭო, კარგი რა. კაი, ხო, არენას. არენა მე მაქვს. ჩართე მაშინ. მოიცა და ჩავხარ. აუ, მოიცა. მოიცა ლიდერი მოქცე და ჩართავ. მერე აუ, ჩართე. მოიცა უნდა გაგაგდო რომ ჩავრთო. არა, არა, ჩართე ეხლა, ჩართავ. ჩავრთო? ხო. და ჩადი. აი. ჩართ, ეგ არაა ლიდერი. აი და აუ. აუ. მოიცა გამოვალ, აჰა. ვა, გამაგდე? ნუ არ გაუბერე ბიჭო და მე. აუ, ეს გეგა შესაერთებელი მაქვს ხო მე რა. შეერთე. მე დავჯდები. მას ქენი, ოე, გიწვევ. რას მიწვევ ჯერ არც მაქვს ჩართული. ჩართე. მოიცა. აუ მოიცა ლიდერი მე მაქვს. მოქცე ლიდერი და ჩართე. აუ ბიჭო ძროებო ე. ბიჭო ლივიკი ჩართე, ეს ჩართე ბიჭო. ჩართე რა. შევიდეთ? მე რო არ ვაჭერ დარედე. ოქს დააჭირე. მოიცა ეხლა ლიდერი მომე. დერ. ახა. და აჰა დარედე. აჰა, დარედე. აუ მე რო ვერ ვრედავ. იმიტომ რომ არ გაქვს. არ მაქვს ბიჭო, არ იწერს. გადმოწერე. არ იწერს, ვა. არ იწერს, ნახე. და მაშ შემოანგრიე კარები? ხო. მათი ვერ აღება რა. რას ხო, გაიყვანე, მიდი რა. გაიყვანე. PUBG-ს თამაში? ხო რა არის რა. ხო, ვიდეოს ვიღებთ. გეგა იღებს. ბიჭო, გვეყოფა, აი, მორჩ.